Сул рамдениме твея, ткани телевизори с археби чавунатвалши, формула гачнда. Эс рамдениме твея сакмариси агбочта, имиствис ром, урадгеба миепро да миздами интереси гаечина. Мистуара чвен каргат гвесмис ром, ам интерес мудам клеба джирдеба, имиствис ром, формула згилагзе дачера, чвеваши гадавидес. Соплю пандемиям чуни сайрто гегмебиц ария, да сорет и моментчи, роца телекомпания «Формула» сацтели маутсреблобидан срул пасованзе гадавида, да гегма ахали гадацемеби, момзад да ахали да мртлац уагресет саинтересу сериали, чем цолис дакалеби шемкнелеби саган, да ицком задеба гасартоби шоуэбистуис саган гебум дгомареобац гамоцхадда да чуни сакмиенобис ресурсиц, кветра чейзгуда. Схвазеру магара перевтква, дроби се терши гаслац и твис нишни скоиштетка. Радган, верче, кот има технику, махчур, улубам, чаму, ахцеда, студию, декорация, сходот, нацило, врюше, сабаме, бачуен, спирола, чана, пикс. Романсац, рогурцкий, сазроби, гайх, снебада. Мушел бы сметна, клеба, чеули, режим, ягдгеба, ауцилеблат, шев, шевасхавт, хорц. Мюхеда от Амци на Амдегобиса, чуен дрес майнцет Ршивард, дроби с ахали гундис мондуме битада, мтели формула с мхарда джеритда гверчит гомит. Ам телевизия шики ариан адамиенеби, ромлебиц вераприт веркачертебиен. Радган мат ткуен информиребис уцхуетоба евалибат. Асеве пандемиис пиробебши сатанадор чеуебис моцема да кулис гадаголеба да гартоба. Сорет экстремалур пиробебши мамушавы архис самзареулоши унда шегахедут. Ромлис танамчромлета умравлесобас, кацри сакарантигно цесебис гамо, твеземетия оджахис цевробицки арунахаут. Ткуентвис мушаобен да ткуенс урадгебас цалиян апасебен. Санам дрес дагем шудобебит, модит махот рогория да рагегмеби аукс экстремалур пиробебши мамушавы формулас. Квиз Оритуя раз формула ньюсис журналиста би гадагебазет. Асасурлад асе сагангебот эмзадебиан тумца ам процедуре би скавла палапери. Арарис итат телекомпания формула тависи танамшромлебис. Усаптхоебазе да асеве мак уреблис информиребулобазе эртроулат срунавс. Имисатуис ром журналистабис, операторебис, мемонтажеебис ату схва танамшромлебис эртманеттан контакти минимумамде дасулиго, архис менеджментма мушаобис дрос мати кластеребат дакопа гадацкмида. Эс ньюсрумия ак традициулад гансакутребули халхмравелоба арис хоме ყველა კომპიუტერთან თითქმის მუშაობენ ჟურნალისტები, მაგრამ ახლა როგორც ხედავთ, სრულად არ არიან ისინი წარმოდგენილები და მოდით ახლა საინფორმაციო სამსახურის უფროს გავესაუბროთ. Могуция и сегодня обам, да и сети лагаться без какая-то вам радцара, сюда сквикать би. Первый нам гвинахаус, он мин гвинахаус, мачорис, сакутар кое мест территория зет, лагаться саганге бы витаре бы что кумушавия, и сети мартлара перед гвинахаус, родца тавариари и пикро и мазеро, рогур дайцва, шени журналисты максимал уратта, та нам удроллат, рогур нам уахер хосро. Майнц ყველა пери кондес, рад чоу витарабаши екнебода. Эртманетисган максималурад изолиребулад мушаобен архис сахеби да саинформацио политикури ток-шоуэбис цампанеби. Тавария ром чавидет меотхезе исе ром беври халхи ар шемовиде сам лифчи эс арис холмо чеми номер пирвели амоцана усаптхот мгзавроба сартулидан сартулзе. Ами шемдгом шевдивар отахши садац холод чеми продюсерия мети аравин эс арис тели дгис ганмолбаши чеми контактебис асе вткват моклесия минималури хо. Мере операторები дистанцией дганан 2 метрис дистанцией უკვე სტუდიაში. Моведит чуен сартулзе зурабт хилар. Акет ари чеми отахи цамодит. Элисо Джариашвилса да Леван Ломинадзес мети усаптхоебистуис ньюсрумтан специалури дамцави минахобт. Агмочтит исет ситуациаши, ро сум гуенетреба коллегеби. Олпери гартулда, пасухизмгеблобац гаизарда. Да, ки намдулат ртулия эсет ром изолиребулеби варт мети Церакит хват. Информация сакамоти по журналистике жанши гада варте. Димитар, он да мой дзио, шенц информация. Димитар, ну, армии да журналисты пихшира чева цухот исени велзе ариен да. Шенц упромет шрома памисуис. Ам, эса тут уно арари, арис исро грцно пама сакетеп схуистуис. Ану, схуиси джамтелобистуис. Кдзинав! Кдзинав? Кай, все, цавелих. Кай, каргат, ма. Там им шидобе.
ვიყო, არ წავიდე? დროებით. Всё, გაგიჟდება ეხა. ლეო. ხო. მოგვიყევი ხა, რამდენი დღეა ბავშვი არ გინახავს და როგორ ხარ? დღეს გავიდა ზუსტად 6 კვირა. რაც? რაც არ მინახავს, არც ოჯახის არც ერთი წევრი არ მინახავს, არც ბავშვი მინახავს, არც ცოლი მინახავს. შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, არხზე დროებით შეჩერდა რამდენიმე მასშტაბურ პროექტზე მუშაობა. სანამ პანდემია დაიწყებოდა, ბევრი ახალი პროექტის ჩაშობა გქონდა დაგეგმილი, იწყებოდა კულინარიული შოუ, იწყებოდა მუსიკალური მეგა შოუ და არხი იწყებდა ასე ვთქვათ იმ მაუწყებლობის რეჟიმზე გადასვლას, რომელიც იგეგმებოდა მანამდე. Да, ჩვენ როგორც იქნა გავიარეთ, ასე ვთქვათ, ეს სატესტო მაუწყებლობის რეჟიმი და აი ის მომენტი იყო, რომ უნდა გადავსულიყავით უკვე სუფასოვან მაუწყებლობას და ამ დროს მოვიდა მსოფლიო გლობალური პანდემია და ბუნებრივი ამან შეცვალა არხის გეგმები, ჩვენ მოგვიწია ძალიან სწრაფ დროში გადაწყობა მთლიანად. მე ხომ ჩქულაზე სულ არ ვიყავია. მაგრამ ასე ამაუღში ხო სიამ ტელეფონს არ არის. მაშინ როდესაც მთელს მსოფლიოში ტელესერიალების წარმოება გაჩერდა, ფორმულა კრეატივის გუნდმა ორიგინალურ შინაარსობრივ თუ ტექნიკურ კონტენტს მიაგნო. ჩემი ცოლის დაქალები каранტინში, ასე ჰქვია იმ სპეციალურ სერიებს, რომელიც ფორმულას მაყურებელმა უკვე იხილა. რეგულაციებისა თუ საფრთხის მოხსნის შემდეგ ყველაზე პოპულარული ქართული სერიალის გადაღებები განახლდება. არ ვარიჟებს, კიდე უფრო აი მაგანო გააღიზიანოს, ა? ტელევიზიის სამაუწყებლო ბადეში სახელდახელოდ რამდენიმე ახალი გადაცემა ჩაეშვა. დღის მანძილზე ჟურნალისტი დავით ქაშიაშვილი ток-შოუს თვით იზოლაციაში უცხვება და კორონავირუსის ირგვლივ საინტერესო ამბებზე გვესაუბრება. კორონავირუსის გავრცელების საფრთხის გამო ბიჭები ჩვენით ვიკეთებთ ასე ვთქვათ საეთეროთ იმას მაკიაჟს. ესე მასწავლეს გოგოებმა. ადვილად აიწყეს? არა, ზიადა ვარ. ორ შაბათიდან ხუთ შაბათის შათვით საღამოს 10:00-დან გართობა თვით იზოლაციაში იქნება პირდაპირ ეთერში. თვით იზოლაციაში გართობა სანდრო კაკულიასთან და გიორგი ბახუტაშვილთან ერთად მომდევნო კვირიდან ფორმულაზე ახალი დროითა და ახალი წამყვანებით გავა. თქვენს თვით იზოლაციას მსახიობები გიორგი მახარაძე და ბიკა კალანდიაც გაამხიარულებენ. სიახლეა ეკა სამხარაძის გადაცემის ირგვლივ COVID-19-ზე, სადაც მაყურებელი პანდემიის შესახებ ყველა საჭირო ინფორმაციას იღებს. შემდეგი კვირიდან გადაცემა კვირაში ერთხელ გავა ეთერში. ახალ ფორმატზე გადადის კიდევ ერთი ახალი გადაცემა სახელწოდებით კორონომიქსი. ჟურნალისტი ანა ცხოვრებაა ეკონომიკის ამბებს უკვე ყოველდღიურ რეჟიმში გიამბობთ. ფორსმაჟორულ სიტუაციაში მოვამზადეთ ეს გადაცემა გასაგები მიზეზების გამო, თუმცა ახლა უკვე გრძნობთ, რომ არის შესაძლებლობა, რომ გადავიდეთ ყოველდღიური ბიზნესის კეთებაზე, იმიტომ რომ არის აქტივობა ამ თვალსაზრისით ქვეყანაში და 4 მაისიდან უკვე ფორმულას მაყურებელს შევთავაზებთ ყოველდღიურად ბიზნესის გამოშვებას. გილოცავთ, დროება კვირიდან უკვე ეთერში იქნებით და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი და სასიხარულო ფაქტია. საკვირაო ჟურნალისტს ვთქვათ, კრავს მთლიანად საეთერო ბადეს, საეთერო კვირას და დროება გიორგი თარგამაძის პროექტი არის უაღრესად მნიშვნელოვანი ფორმულასთვის. საკვირაო ტელეჟურნალი შეეცდება, რომ დამჯდარი, დაწყნარებული, გაფილტრული ინფორმაცია მიეწოდოს მაყურებელს ანალიტიკური კუთხით. დროება არის ქართული ტელეისტორიის კლასიკა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ჩვენ გავაკეთებთ ძალიან ნოვატორულ დროებას, ახალს, ისეთი, როგორც იქნება საინტერესო არამხოლოდ ჩვენი მშობლებისთვის, არამედ ჩვენი თაობისთვის. ყველა ინფორმაციას, ანუ ყველა მოვლენას აქვს მრავალი კუთხე და დროების ეს ლოგო გამოხატავს ყველა მოვლენის მრავალ წახნაგოვანობას და შესაბამისად დროების ობიექტივი არის ის, რომ ყველა კუთხიდან გაჩვენოს მოვლენა, ყველა კუთხიდან გაჩვენოს ამბავი და გაიაროს ამ ამბავმა დეტექცია და მერე გადავიდეს უკვე მაყურებელზე. დაუკავშირდით ძალიან ნიჭიერ კომპოზიტორ ჰამაცუკის
რომელიც არის ქართული წარმომავლობის უბრალოდ ფსევდონიმი თამაცუკი, რომელიც ძალიან საინტერესოდ აკეთებს ამ შერწყმას ტრადიციული ეთნოჰანგების თანამედროვე კლუბურ მუსიკასთან და შესაბამისად შეიქმნა მუსიკა, რომელიც გონია რომ ძალიან მოუხდა.